კალიგრაფიის კონკურსი დაიწყო ერთი თვის წინ, რამდენიმე ეტაპად შესრულდა. პირველ ეტაპზე თვითონ მოიტანეს თავიანთი ნამუშევრები, შემდეგ უკვე მეორე ტური, პირველი ეტაპი შეირჩა და შემდეგ უკვე მეორე ტურში გადასულები მუშაობდნენ ადგილზე. მოგეხსენებათ, წელს არის რუსთაველის საიუბილეო წელი და კალიგრაფიის კონკურსი მიეძღვნა რუსთაველის იუბილეს. და ტექსტი მიწოდებული იქნა ახალგაზრდებისთვის, იყო ასეთი მოთხოვნა, რომ ყოფილიყო ვეფხისტყაოსნიდან ნამუშევრები. ქართული კალიგრაფია და დამწერლობა არის ძალიან დიდი ისტორიის მქონე და აი ეს კონკურსი ხელს უწყობს იმას, რომ ეს უნიკალური ბუნება ქართული ენის, ქართული ანბანის უნიკალურობა დაიკარგოს და ახალგაზრდები სათუთად მოეყრან ამ უდიდეს განძს, რასაც ქართული ენა და ქართული დამწერლობა ქვია. წელს მეორე ტურებულობ კალიგრაფის კონკურსში მონაწილეობას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ქართული კალიგრაფიის განვითარება იბლისის თანაც, ასევე ის თანაც ასევე აღსანიშნავი არის, რომ წლევანდელი კალიგრაფის კონკურსი ეძღვნება შოთა რუსთაველის 850 წლის იუბილეს. ჩემი დროშა ხარ მოიერიშები.